Театралури премия Дуруджис кульминация ахлавдеба лауреатебс рамовленамде 10 დღით ადრე ჟიურიმ კანდიდატების მოკლე ნუსხა წარმოადგინა. Საუკეთესო რეჟისორის, მსახიობის, სცენარისტისა და მხატვრის ნომინაციებზე თეატრალური სფეროს ცნობილი წარმომადგენლები არიან წარდგენილი. Ფინალური ფარული კენჭისყრა დაჯილდოების დღეს 16 ივნისს დაიმართება ფესტივალი წელს უკვე მეოთხე ტარდება. Дуруджис დაჯილდოების ცერემონია წელს ჩატარდება საქართველოს სახელმწიფო მუზეუმის ეზოში. Ჟიური გადაწყვეტილებას იღებს დაჯილდოების დღეს ცერემონიის დაწყებამდე რამდენიმე საათით ადრე.